თვის ბოლო მონაწილე რის შემდეგაც უკვე გაერკვევა ვინ დარჩება პროექტში და ვინ დატოვებს მას ასე იმეც ვიტოვებ ლიდია ოქუაშვილი ფურორს მოახდენს ახლა აბა ნახოთ ლიდია ოქუაშვილი აქ ვიდგები ხო მარიტა დაიწყე ძალიან მაგარი გოგო ხარ და დიდი მადლობა შენ რომ ესეთი მაგარი მაგარი სიმღერა შეეჭიდე და რაც თავარია რომ მაგრად გამოგივიდა და აი ესეთი კარგი თვალები გაქვს ლამაზი ფერის ვერ გწვიტავდი ჯერ თვალს და ხმაზე რა ვიცი
ანუ იყო იქ მაღალ ნოტებში რაღაც ცოტა-ცოტა რაღაცები, მაგრამ იმდენად არ ვაქცევ ახლა ამას ყურადღებას და აი საერთოდ არ გავამახვილებ ამაზე, იმიტომ რომ ძალიან მომეწონე და ერთადერთი კონკურსანტი ხარ, რომელიც მართლა ძალიან მომეწონა, ძალიან რთული სიმღერა შეასრულე, ძალიან მომწონს შენი პირის აპარატი, საერთოდ არ არის ქართული. ცოტა ისეთია რა, რაღაცნაირი კარგი პირის აპარატი გაქვს და ძალიან თურქსელჩუკული გახლავთ ახლა პროფილში რა უყურებ. ცოტა ისეთია, ზანგურია ცოტა. კი, კი, ნამდვილად. და ძალიან მაგარი გოგო ხარ და რა თქმა უნდა 10 ქულაში. 10 ქულა! ყველაფერი ამ სიტყვების შემდეგ მარიტას დიდი მადლობა და ნახოთ დინო რას დაწერს. მარიტამ პირველად მოისმინა ალბათ და იმიტომ არის ესეთი აღრთოვანებული ჩემგან განსხვავებით. ამ ყველაფრის ფონზე მომეწონა, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ეს იყო, ანუ ამ მე ამ შემთხვევაში უფრო მკაცრი ვიქნები, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად სხვა პროექტია და აქ არ არის სავალდებულო, რომ იმღეროს ადაჯიო ადამიანმა. აქ უნდა იმღეროს ის სიმღერა, რაც თავისუფალი იქნება. კი, რა თქმა უნდა, შეუძლია, მაგრამ მე მინდა ლიდია გაითვალისწინო ის, რომ სხვა სიმღერებში ხმის ასე ვთქვათ დემონსტრირებაზე მეტად უფრო მნიშვნელოვანია, რომ აი წინა ტურში მაგალითად უფრო მეტი შეგიძლია შენ, რომ უფრო მეტი შინაგანი გამოიტანო, უფრო მეტი და უფრო ფორმატული რო იყოს ეს და თქვა სხვაგან არ გავიჭრეთ და თქვა სხვა კონკურსებს არ დავემსგავსოთ. ეს არის საქართველოს ფანოღი და უნდა იყოს საქართველოს ფანოღი. არ გვინდა გადასვლა გადმოსვლა ჩარჩოების. თუმცა აი ვიბრაციები რაღაცები ბევრი იყო, ანუ რაღაც შემშნები რა თქმა უნდა მაქვს, მაგრამ ცხრიანს ვერ დავწე რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გაქვს შენ ყველანაირი მონაცემები, მაგრამ მინდა რომ ამ პროექტს დაეწიო და ამ პროექტში იყო ლიდერი 10-იანი. 10 ქულა, 10 ქულა შესანიშნავი. ვახო გისმენთ. არ დაეწიოს, გაასწრო და მობრუნდეს აქეთ, აქეთ ხალხი ვართ ჩვენ უკან და იქვიანი ჩამოსახვევი და დაკრუგა. აბა ჩაიწდი ფათა? მაი, მარა, მიდი. რა ვიცი, ძალიან ემოციური შესრულება იყო და ძალიან არტისტულია საერთოდ, ლიდია მინდა ვთქვა სცენაზე, როდესაც გასდა მღერის. ამიტომ 10-იანი ჩემგანაც ყველა ბევრი კომენტარი გარეშე. და, და. 10 ქულა ვაფხოს გასასანიშნავ. მეც ბევრს არ ვისაუბრებ, უბრალოდ მარიტას მინდა რაღაც აუხსნა რა, ჩვენ წეგან რო თქვი პირის აპარატთან დაკავშირებით. დღეს ლიდიაზე იყო ეს რა ქვია? ეს ტური. დიახ. და ყველა თითოეული ტური, თითოეული მონაწილის პირის აპარატზე იქნება მორგებული. და ამის მიხედვით ვარჩევთ, რო იცოდე ჩვენ ტურებს. მე ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ რაღაც ქართული არა აქვს ეს პირის აპარატი და არის ცოტა ისეთი ზანგური, აფროამერიკული და ძალიან მომეწონა, რა ვქნა. კი ბატონო, რაც უფრო, ანუ ეხეთ სუდათ არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ მომღერალი რაც უფრო აი უფრო მაღლა და მაღლა და უფრო კარგად ხსნის პირს, უფრო კარგი ჟღერადობის ხმა გამოდის და ამ ადამიანს აქვს ეს ყველაფერი, რა გავაკეთო, მომწონს. დიდი მადლობა, რა ესე გაგერია. კარგია. კარა რამეს გეუბნები, კაცო, შენ უკეთიცი ეს უბრალოდ მე მივხვდი რომ შენ სწორად აღნიშნე. სხვანაირად უყურებ. ოქუაშვილები, თუ ოქუაშვილი ხო? ოქუაშვილი. წარმოშობით არიან აფრიკიდან. კი. ქვემო ნამიბიიდან. ქვემო ნამიბიელი. დიახ. ჩემგანაც დამსახურებული ექვსიანი. გადასარევი. ხო. 10 ქულა. ღმერთს მადლობა. შედეგიც ამას ქვია. გილოცავ ჩემო ძირფასო. აბლადის მეგობრებით გავაცნოთ. მოკლედ 100-ია თუ ისე ჩემო ძირფასებო, რა თქმა უნდა, ხუმრობა დარჩა, მაგრამ შედეგი გამოვიდა უმაღლესი ქულები და მიულოცოთ. და ჩვენ კი სულ ცოტა ხნით დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ გავარკვევთ თუ ვინ დატოვებს, ვინ დარჩება და შევაჯამებთ ქულებს, რაც დაიწერა ამ ორი დღის განმავლობაში. სულ დროებით გემშვიდობებით ცოტა ხნით.